ქურთის მუნიციპალიტეტი, თივის მუნიციპალიტეტი და ერევნის მუნიციპალიტეტი გადმოვედით გორში. ეს შენობა გადმოგვეცა ეკონომიკის სამინისტროს მიერ. გორში არიან ბევრი საკმაოდ დიდი კონტინგენტი აკადემიელების ჩასახლებული შეიძლება ითქვას ყველაზე მეტი შიდა ქართლშია და ამას შეუწყობს ხელს ჩვენი აქ გადმოსვლა. ჩვენი რედაქცია გადმოვიდა გორში. განთავსდა ქურთის მუნიციპალიტეტის შენობაში მესამე სართულზე. რაც ნამდვილად ხელისშემწყობია იმისა, რომ დემილი მოსახლეობა ადვილად მოგმართავს, გაუიოლდებათ ინფორმაციის მოწოდება და ვფიქრობ, რომ წაადგება ეს ჩვენ საქმეს. საველე პირობებში გვიძლია ჩვენს შენობა არ უნდა მუშაობით მანქანებში კომპიუტერები გვერდა მანქანებში და ცოდვის დაწერა იყო თუ ამისათვის შენობის განშენება. თბილისში ჩასვლა ჩამოსვლა ფინანსებთან დაკავშირებით არჩევა თუ დაჭირდა ფექტებში. ინფორმაციას უფრო ადვილად მივიღეთ, თვითონაც აქ იქნებიან და თავის პოლიტიკას დაინახავენ. ყველა პრობლემის თბილისში ჩატანა, იქ შემდეგ ამ პრობლემებზე მსჯელობა, შემდეგ პასუხის მიღებას გარკვეული დრო სჭირდება და გარკვეული ენერგია სჭირდება. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ადგილობრივი წარმომადგენლები ხელისუფლების მხრიდან და ისე როგორც მოსახლეობა უფრო მეტად გააქტიურდება, უფრო მეტად იმსჯელებენ, ილაპარაკებენ პრობლემებზე და ვფიქრობ, გაცილებით მეტი შედეგი უნდა ჰქონდეს, ვიდრე რაც ჰქონდა აქამდე.